და გამოშვების ბოლოს ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით ეროვნულ მუზეუმში ლიტერატურული ფორუმი გაიხსნა. 4 დღის განმავლობაში უცხოელი გამომცემლები, კრიტიკოსები და ჟურნალისტები ქართულ კოლეგებთან ერთად ქართული ლიტერატურის თარგმანების საზღვარგარეთ პოპულარიზაციასა და ქართული წიგნის ინდუსტრიის განვითარებაზე იმსჯელებენ. უცხოეთში ქართული ლიტერატურის პოპულარიზაციის გარდა ღონისძიების მიზანია საგამომცემლო სფეროში არსებული სხვადასხვა პროფესიის განვითარება. გერმანიიდან არიან ჩამოსულები იმისთვის, რომ თავისი ცოდნა დაგროვილი და თავისი გამოცდილება გაგვიზიარონ, როგორც ქართული ლიტერატურის პოპულარიზაციის თვალსაზრისით საზღვარგარეთ, ისე საგამომცემლო ინდუსტრიის განვითარებისთვის. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი აი ამ მსგავსი ტიპის პროექტებით ხელს უწყობს საგამომცემლო სექტორში საერთაშორისო ურთიერთობების დაღრმავებას და ყველა ეს ღონისძიება ერთიანდება ფრანკფურტის საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტის მოსამზადებელი სამუშაოების ფარგლებში. მოაბე.